დღესაც გარეთ მდგომ ზვიად ხარაზიშვილს, რომელიც თქვენი სპეცრაზმის სამსახურის უფროსია. Და იქნებ მოუწოდოთ აღმასრულებელ ხელისუფლებას, რომ შეუჩერონ ამ ადამიანს უფლებამოსილება გამოძიების დასრულებამდე. თუმცა ზუსტად ვიცი, რომ არ შეუჩერებთ, იმიტომ რომ სწორედ მისი დაცვის ქვეშ გადიხართ თქვენ ყველა ამ შენობიდან ყოველი ხდომის შემდეგ. ეხლა სათქმელზე. 1999 წელს, როდესაც სოხუმიდან წამოსულმა ცოცხლად გადარჩენილმა ფეხით გამოვიარე კოდორის ხეობა ორი ღამე ქუჩაში, მთაში ღიაცის ქვეშ გავათენე და უყურებდი, როგორ უწყვეტად მოდიოდა დევნილების ნაკადი, რომლებიც მისტიროდნენ საკუთარ ცხოვრებას, დაკარგულ ცხოვრებას. და იცოდნენ, რომ ეს ყველაფერი გააკეთა რუსეთმა. ერთადერთი იმედი ჰქონდათ. გრძის გაგრძელების ძალას აძლევდათ ერთადერთი წმენა, რომ საქართველოს ხელისუფლება მიიცოდა, ვინ იყო მტერი და ვინ იყო მოყვარე. ცოცხლად გადარჩენილებს მხოლოდ დასავლეთი გვეხმარებოდა, როგორც საჭმლით, ასევე ტანსაცმლით. და დღეს 21 წლის თავზე გვყავს ხელისუფლება, რომელიც ვერ ბედავს თქვას, რომ რუსეთი არის მტერი. უფრო მეტიც, ამდენი წლის განმავლობაში, ვინც სახელმწიფოს მშენებლობაში გვეხმარებოდა, ვინც დახმარების ხელი გამოგვიწოდა, იმათი მისამართით საუბრობთ, რომ არიან გლობალური ომის პარტიის წარმომადგენლები. თავს ესხმით იმ მოკავშირეებს, ვისი დახმარებითაც შევინარჩუნეთ ის სუვერენიტეტი, რომლის ვითომ დასაცავთ ყალბი ფათეთიკით გამოდიხართ ყოველდღიურად. სინამდვილეში ისტორია გვეუბნება, რა შედეგებს იწევს მოკავშირეებსზე თავდასხმა. 1918 წელს, როდესაც საქართველომ დამოუკიდებლობა გამოაცხადა, ხოლო სტალინი ვერ ეგუებოდა ამ ფაქტს, ის შაუმიანს წერდა: ამიერკავკასიის საკითხებზე ჩვენი საერთო პოლიტიკა ვაიძულოთ გერმანელები, რომ საქართველოს, სომხეთსა და აზერბაიჯანის საკითხები აღიარონ რუსეთის საშინაო საკითხებად, რომელთა გადაწყვეტაში გერმანელები არ უნდა მონაწილეობდნენ. სწორედ ამიტომ ჩვენ არ ვცნობთ გერმანიის მიერ ცნობილ საქართველოს დამოუკიდებლობას. სტალინური პოლიტიკის ნაწილი იყო ქვეყნის საქმეებში ჩარევა დაებრალებინა იმ სახელმწიფოებისთვის, რომლებიც საქართველოს დამოუკიდებლობას აღიარებდნენ. ჩაეხსნა მხარდამჭერი სახელმწიფოები და ამ გზით გაენადგურებინა საქართველო, როგორც დამოუკიდებელი სახელმწიფო, მოესპო მისი სუვერენიტეტი. დღეს ისე როგორც არასდროს გვაქვს დასავლური მხარდაჭერა, თუმცა ძალიან დიდი მსგავსებაა თქვენსა და 1918-21 წლების სტალინურ პოლიტიკას შორის, რადგან ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის დამცველ სახელმწიფოებს გლობალური ომის პარტიის წარმომადგენლებს ეძახით და დუმხართ რუსეთთან მიმართებაში. ხომ არ მოგდით მსგავსი წერილები თქვენს რუსეთიდან? თითოეული ჩვენგანი ფეხით მომავალი აფხაზეთიდან ყველაზე კოშმარულ წარმოდგენაშიც კი ვერ დაუშვებდით, რომ გვეყოლებოდა ხელისუფლება, რომელიც საქართველოს სუვერენიტეტს ჩააგდებდა საფრთხეში. დღეს უკანასკნელი შანსი გაქვთ თითოეულ ჩვენგანს, არ ჩაეწეროთ სამშობლოს გამყიდველების სიაში. შემდეგ ლევან მაჭავარიანი, მოემზადება თამარ ჩარკვიანი.